აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან მგალობლიშვილმა საქართველოში იაპონიის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩთან გაცნობითი ხასიათის შეხვედრა გამართა. ლევან მგალობლიშვილმა იაპონიის ელჩს აფხაზეთის მთავრობის საქმიანობის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია და ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჰუმანიტარული კუთხით არსებული ვითარება გააცნო. ყურადღება გამახვილდა ჯანდაცვის სფეროს მიმართულებით თანამშრომლობის გაძლიერების საკითხებზე. ელჩმა იაპონიის მთავრობის მტკიცე მხარდაჭერა დაადასტურა როგორც საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის პოლიტიკის მიმართ, ასევე სამომავლო თანამშრომლობის გაღრმავებაზე. ჩვენთან იმყოფებოდა სტუმრად იაპონიის ელჩი. ჩვენ განვიხილეთ დევნილი მოსახლეობის პრობლემატიკა, საჭიროებები და მოვილაპარაკეთ, რომ ჯანდაცვის მიმართულებით იქნება მათი მხრიდან ხელშეწყობა.